BMG. რა ახალ თამაშის წესებზე მოუწევთ გადასვლა ლომბარდებს და მიკროსაფინანსოებს, რა იცის ბიზნესმა ფინანსთა მინისტრის განცხადებების მიღმა. თემის დეტალები რამდენიმე წუთში. საშემოდგომო და საგაზაფხულო კულტურების ნათესი ფართობების მოცულობა ბოლო 4 წლის მინიმუმზეა. მთავრობის გაცხადებული პრიორიტეტი სოფლის მეურნეობის დარგი, რამდენიმე პროგრამა მისი წახალისებისთვის და მონაცემები, რომელიც კლების ტენდენციას გვიჩვენებს. რა პრობლემები ეკოლოგიის და გარემოს დაბინძურების მიმართულებით საქართველოში და რაზე საუბრობენ კერძო კომპანიები. კომპანია ჩირინას დამფუძნებელი რევაზ ვაშაკიძე საქმის კურსის ეთერში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას, რომელსაც დავით ჯალაღონია და ბექა ბაციკაძე გაუძღვებით. მოგესალმებით, გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის ეთერში FM 93-სა და 5-ზე, 102-სა და 8-ზე. რომელს გაქვთ იმის წარმოდგენა, რომ დალომბარდებული სახლით მიღებული თანხა სასტარტო კაპიტალად გამოდგება. ასეთი კითხვა დასვა გუშინ ფინანსთა მინისტრმა სოციალურ ქსელში პირდაპირ ჩართვის დროს და პასუხიც იქვე გასცა, რომ მსგავსი ტრანზაქციები პრობლემურ საკითხებს ემსახურება. მამუკა ბახტაძე თამაშის ახალი წესებისკენ ლომბარდებსაც მოუწოდებს და რა იციან ამ წესების შესახებ ამ სექტორის წარმომადგენლებმა, ამას უკვე არასაბანკო ფინანსურ დაწესებულებათა ასოციაციის ხელმძღვანელთან ირაკლი ბერძენაძესთან გავარკვევთ, რომელიც სტუმარია. მადლობა რომ ხართ ჩვენთან. აი თავდაპირველად სწორედ ეს მაინტერესებს. თქვენ რა იცით იმ გზავნილზე, შინაარსი თუ იცით სრულად, რასაც გულისხმობს მამუკა ბახტაძე, როდესაც საუბრობს, რომ სამართლიანი თამაშის წესები არასაბანკო სექტორზეც უნდა გავრცელდეს. ლომბარდები გააკრიტიკა გუშინ ასევე ფინანსთა მინისტრმა. უშუალოდ უნდა აღინიშნოს უპირველეს ყოვლისა ფინანსთა მინისტრისგან ბოლო დროს მოსმენილი სხვადასხვა განცხადებები საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან ის უშუალოდ ეხება იმ პრობლემებს, რომლებიც დგას ზოგადად მოსახლეობაში, კერძო ჭარბვალიანობის კუთხით, რაც პირდაპირ დაკავშირებული არის არასაბანკო საფინანსო სექტორთან. მაგრამ რაც შეეხება უშუალოდ ამ უკანასკნელ განცხადებას, გარკვეულწილად ვეთანხმები, რომ არის რაღაც თამაშის წესები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს ყველა როგორც რეგისტრირებულმა, ლიცენზირებულმა ორგანიზაციამ, ასევე ორგანიზაციამ, რომლებსაც არის. მიუხედავად იმისა, რომ 1 იანვრიდან უკვე გარკვეული ჩარჩო გვაქვს. რა შეიძლება დაემართოს თქვათ ახალი თამაშის წესების სახით, ანუ რა რეგულაციები, რომ რეალურად პრობლემა იქნეს აღმოფხვრილი და არა ის, რომ უბრალოდ რაღაც რეგულაციები დაემართოს, ვიღაცების ხელმისაწვდომობა შემცირდეს სესხებზე და ამან შექმნას ერთხარისის და მეოხარისის პრობლემები. ანუ თქვენ რაიმე ტიპის პროექტი თუ გაქვთ ან წინადადება ან შეთავაზება. უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრობლემის არსი ეს არის ჭარბვალიანობა მოსახლეობის. არის ერთი კუთხე, ჭარბვალიანობის გამოწვევის მიზეზი არის ის სასახელო ვალდებულებები, რომელიც მოსახლეობა საკმაოდ ბოლო პერიოდში არის გაჯერებული, მაგრამ მეორე კუთხით არის თუ საიდან მოდის ეს ჭარბვალიანობა. მოგეხსენებათ, არის საბანკო სექტორი, რომელიც ახორციელებს მომხმარებლებს და აკრედიტებას, შემდგომ მოდის არასაბანკო სექტორი, რომელიც არის ლიცენზირებული, კერძოდ მიკროსაფინანსო ორგანიზაციების კუთხით და არის კიდევ ლომბარდები. ლომბარდები ეს არის ის კატეგორია ორგანიზაციების, რომლებიც სამწუხაროდ არ არის ლიცენზირებული ეროვნული ბანკის მხრიდან, შესაბამისად აქ უკვე არის თავისუფალი მცურავი სიტუაცია. შესაბამისად აქ უკვე მოთხოვნა მიწოდებით ბაზია დამოკიდებული ის პირობები, რომელსაც ჩვენ სხვადასხვა ლომბარდები ვაწოდებთ ჩვენ მომხმარებელს. აი ახლა შემოგთავაზათ რამე ფინანსთა მინისტრმა. გავიგეთ, რომ უძრავი ქონების ლომბარდება და ასევე ახსენა, რომ მისი აზრით მოძრავიც არ შეიძლება საერთოდ დარჩეს ლომბარდში. აი გითხარით, უფრო მეტი იცით თუ ის რაც ჩვენც მოვისმინეთ. უპირველეს ყოვლისა ეს არის ის რაც მოვისმინეთ ჩვენ. ამ შემთხვევაში ფინანსთა მინისტრისგან იყო კარგი გზავნილი, რომ რაღაც ჩარჩოში ჩაჯდეს ის, რაც არის უკონტროლო. სადაც ამ შემთხვევაში ნამდვილად დგას პრობლემა იმის, რომ მომხმარებლები საკმაოდ ცუდი პირობებით გადადგენ ჭარბვალიანობაში. იმატებენ ფულად სახსრას. მოგეხსენებათ და ფინანსთა მინისტრის დახმარების გარეშე თქვენ ვერ მოახერხებთ. იცით რა ბიზნესს აქვს ასე ძალიან კარგი მთავარი მიზანი, ეს არის მოგების მაქსიმიზაცია. შესაბამისად, როდესაც ბიზნესი ორიენტირებული არის მოგების მაქსიმიზაციაზე, თუ გარკვეულწილად სახელმწიფომ არ დაუხვედრა ამას გარკვეული მცირე სუბუქი
მდგრადი რეგულაცია, მე არ ვუყო კაც რეგულაცია როგორც თქვენ მადა გაიზარდა, ეს შენიშნა სახელმწიფო და შესაძლებელია ორგანიზაციები ლომბარდების მადა გაიზარდა, ისინი გადავიდნენ იმ სფეროში, რომელიც ფიქრობ გარკვეულწილად არის ორგანიზაცია ლომბარდებისთვის ეგრეთ წოდებული სფერო, სადაც არ უნდა იყვნენ, კერძოდ იპოთეკური ლომბარდი, რომელიც შემთხვევაში არის უძრავი ქონების იპოთეკი და ამ შემთხვევაში არ არის გარკვეულწილად დასაბუთებული სხვა შემოსავლებით, რაც არის რისკიანი ორგანიზაციისათვის, შესაბამისად რისკიანი უკვე უშუალოდ ფიზიკური პირისთვის. შესაბამისად, აქ უკვე დგება ის პრობლემა, რაზეც აპელირებს ბოლო პერიოდში ბატონი ფინანს მინისტრი. მიზეზები თქვენ რაც ახსენეთ, თქვენ ჭარბვალიანობს, კიდევ ერთი მიზეზი არის შემოსავლები, რომელიც თქვა ამ შემთხვევაში აქვს მოსახლეობას. როდესაც ადამიანს ლომბარდი არის ალბათ შემთხვევაში ბოლო ასე ვთქვათ გაჩერება, რომ ადამიანს როდესაც აქვს გარკვეული თანხის საჭიროება, ბანკთან ბანკი არ აძლევს, მიკროსაფინანსოში ვთქვათ არ აქვს შესაბამისი საკრედიტო ისტორია და ლომბარდი არის ბოლო ეტაპი იმისა, რომ ეს ფინანსური სახსრები მან მიიღოს. ანუ აი ამ ნაწილში შეზღუდვა, რა ტიპის შეზღუდვა გამოასწორებს მდგომარეობას და ჭარბვალიანობის პრობლემას როგორ აღმოფხვრეს. უნდა შეუზღუდოთ ვთქვათ ქონების, უძრავი ქონების ჩადება გიროვნობაში, მოძრავი ქონების ჩადება გიროვნობაში, მოქალაქეებს თუ ლომბარდებს უნდა დაუწესოთ გარკვეული შეზღუდვა. უპირველეს ყოვლისა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ზოგადად მსოფლიოს პრაქტიკაში არის სხვა ქვეყნებში ლომბარდები, სადაც ლომბარდი გამოიყენება არა ძალიან მაღალი სესხის ასაღებად, არამედ ძალიან წვრილი, ძალიან სწრაფი სესხის ასაღებად. შესაბამისად, როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს ეგრეთ წოდებული იპოთეკურ ლომბარდს, მაგრამ აქვე მინდა დავადასტუროთ, რომ იპოთეკურ ლომბარდი არა მხოლოდ ლომბარდებს და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, არამედ ის ბანკებსაც აქვს. საქართველოში არის რამოდენიმე ბანკი, სადაც შეგიძლიათ თქვენ ნებისმიერ დროს ჩადოთ უძრავი ქონება და ამ ძალიან მაღალ პროცენტში მიიღოთ შესაბამისი თანხა. შესაბამისად, მე ვფიქრობ გარკვეულწილად თამაშის წესები დაკავშირებული უნდა იყოს ეგრეთ წოდებული ბოლო საცხოვრისთან დაკავშირებით, არ უნდა იყოს ის ბოლო სახლის ჩადების საშუალება არ უნდა მიეცეს მომხმარებელს ლომბარდში, მაგრამ აქვე აღნიშნო რომ ძალიან დიდ პრობლემასთან გვაქვს საქმე. კერძოდ მოგეხსენებათ რამდენიმე სახლი ბევრს არ აქვს, მაგრამ არის მეორე უკონტროლო ბაზარი, ეს არის ეგრეთ წოდებული შავი საფინანსო ბაზარი, რასაც ეგრეთ წოდებული მევახშეები. შესაბამისად, თუ ჩვენ აუკრძალავთ ლომბარდებში უძრავი ქონების ჩადებას, თუ ჩვენ აუკრძალავთ კომერციულ ბანკებსაც თუ შეუზღუდავთ, შესაბამისად მომხმარებელი წავა აუცილებლად მევახშეებთან. ჩვენ გვაქვს სიტუაცია, როდესაც არჩევანი უნდა გავაკეთოთ ცუდს და უარეს შორის. ამ შემთხვევაში მომხმარებელთათვის ეს უკვე ცუდი უფრო კარგს ნიშნავს, ვიდრე ის უარესი, სადაც უკონტროლო სახელმწიფო ვერ აკონტროლებს. სტატისტიკა თუ გაქვთ რაიმე ყველაზე მეტი ასე ვთქვათ რომელი ორგანიზაციების მხრიდან ხდება თუნდაც უძრავი ქონების დასაკუთრება, ეს არის ბანკები, მიკროსაფინანსოები თუ კერძო მევახშეები. მე როგორც მახსოვს, კერძო მევახშეებს საკმაოდ დიდი წილი ჰქონდათ ასე ვთქვათ გამოსახლების სტატისტიკაში. აუცილებელი აღინიშნოს, რომ არც ერთი ორგანიზაცია უშუალოდ არ ახდენს დასაკუთრებას, ანუ პირდაპირ დასაკუთრებას, რაც განსხვავდება კერძო მევახშეებისგან. სტატისტიკით ყველაზე მაღალი მაჩვენებელი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის კერძო მევახშეების ხელში, რომლებიც სამწუხაროდ სხვადასხვა არაკანონიერი მეთოდებით ახორციელებენ უძრავი ქონების დასაკუთრებას. ორგანიზაციების შემთხვევაში ჩვენ სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციები, ეს არის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, იგივე ლომბარდები ასევე. აი ზოგადად არასაბანკო სექტორის სახელით რო გითხრათ, დავუშვათ რამდენმა 2017 წელს 2016 წელთან შედარებით რამდენიმე დატოვა სახლი დაუშვათ ან ავტომობილი. აი ესე დონეზე შეგიძლიათ მოგვაწოდოთ სტატისტიკა ზოგადად უშუალო სტატისტიკას არსად არ არის, რადგან არც ერთი ორგანიზაცია ამ სტატისტიკას არ გასცემს. ჩვენ არ ვაწარმოებთ აღრიცხვას, მაგრამ ზოგადად თუ იმჯერეთ ბოლო წელს გამოსახლებების რაოდენობით მიხვდებით, რომ ძალიან მცირე რაოდენობა ამ კუთხე, რადგან თითქმის გამოსახლება ბოლო წლის განმავლობაში არ ხდებოდა. შესაბამისად, აქ უკვე უფრო გადასული არის ნებისმიერი ორგანიზაცია, არასაბანკო საფინანსო ორგანიზაციები, რომ მოგვარდეს ეს პრობლემა ლოკალურად. მოხარებელთან ლომბარდების ნაწილშიც ჩპს-ები, ანუ კერძო მევახშეებზე აღარსება, მათ ვერც მოსთხოვ ალბათ ინფორმაციას, რომელიც გამოსახლებებს ან კერძო ქონების დასაკუთრებას ეხება ამ შემთხვევაში. ანუ არის თუ არა თქვენ ახსენეთ, რომ რეალური საფრთხე იმისა, რომ ადამიანების დიდი ნაწილი, რომლებიც ვეღარ მიიღებენ ლომბარდებისგან ამ შემთხვევაში სესხს, წავიდნენ ჩრდილოვან ბაზარში. ბაზარზე. დღეს ჩვენი მოსახლეობა
ძალიან ცუდად ვიყავით დავადებულია სასახო პირამიდით. შესაბამისად, ის რომ მათ შემდგომ მიაკითხონ ეგრეთ წოდებულ უკონტროლო ბაზარს, ამის ძალიან დიდი რისკია. რადგან ამ დავადებას ხელს ალბათ იწვევს, რომ არ აქვს ფული. რა თქმა უნდა, არის სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ძალიან ცუდი, ამის შემდგომ მოსახლეობა ვერ აანალიზებს იმ რისკებს, რაც შეიძლება შემდგომ დადგეს. სასახო პირამიდა ყოველთვის არის იმ წერტილში ჩერდება, სადაც უკვე მოსახლეობას არ აქვს და უდგება გადახდის უნარობის პრობლემა. დღეს სამწუხაროდ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ჩვენი მოქალაქე, რომელსაც აქვს გადახდის უნარობის პრობლემა. შესაბამისად, ეს არის პრობლემა, რაც პირდაპირ დაკავშირებული არის ეგრეთ წოდებული მევახშეების ზრდასთან. ეს მოსახლეობის ეს რაოდენობა აუცილებლად წავა მევახშეებთან. შესაბამისად, ეს რეგულაციები, რომელიც ფიქრობა დროულია, მაგრამ საკმაოდ დაგვიანებულია, რადგან უკვე ძალიან გვიან არის, როდესაც მოსახლეობა გაჯერებულია ჭარბვალიანობით, ამის შემდგომ ჩვენ დაუწესოთ უცბად ერთ დღეში, რაც სამწუხაროდ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვისმენთ იგივე რეგულატორისგან ერთ დღეში ცვლილებებს, დაუწესოთ ესათვის ძალიან მკაცრი ცვლილებები, ვფიქრობ ძალიან განავითარებს რეალურად იყოს გამოსავალიც, თქვათ, ლომბარდი ამ შემთხვევაში, ანუ რამოდენიმე ადამიანისთვის, ვისაც აი სესხის პირამიდაშია და იმას რო დაუწესებ ამ სანქციას, შემდეგ პირიქით, ან უარეს მდგომარეობაში შევარდეთ, ხო? რა მოლოდინები გაქვთ აი ახლა, რა პერიოდში შეიძლება რომ გაცხადდეს ის ინიციატივები, რომელიც ფინანსთა მინისტრმა ზეპირად გააჟღერა, ასე თქვა, ელი თუ არა მასთან კომუნიკაციასაც. უპირველეს ყოვლისა, ფინანსთა მინისტრმა ის რაც განაცხადა, მე ვფიქრობ ძალიან მოკლე ხანში მოხდება ეს რეგულაციები, რადგან ბოლო 2 წლის განმავლობაში არასაბანკო საფინანსო სექტორმა საკმაოდ მძიმე საკმაოდ გაუაზრებელი სხვადასხვა რეგულაციები გადაიტანა საკუთარ თავზე, რომელიც სამწუხაროდ არ იყო გააზრებული, მთელი შემთხვევაში ძალიან ნაჩქარები იყო. იგივე მინდა გავიხსენო ეგრეთ წოდებული ფულადი სახსრების მოზიდვასთან დაკავშირებული რეგულაციების, რომელმაც ასევე გააჩინა დამატებითი კერა ეგრეთ წოდებული მევახშეებთან ფულადი სახსრების გადატანეს და შესაბამისად ვფიქრობ ძალიან სწრაფად მოხდება ეს რეგულაცია, მაგრამ ამის შემდგომ სახელმწიფომ უნდა იფიქროს ძალიან მნიშვნელოვან ფაქტორზე. როგორ გააკონტროლებს კერძო მევახშეებს, რა მექანიზმი იქნება მათ? თქვენი სამოძრაო არეალი სად რჩება? თქვენი, აი ლომბარდს წარმოადგენთ. ამ შემთხვევაში მე სტრატეგია იცვლება, არ იცვლება პრინციპში როგორც იდეაში ბიზნეს მოდელი. ხო, აი უცბად ხდება ყველაფრის ინიციირება და შესვლა ძალაში. ლომბარდის კუთხით მოგეხსენება დაყოფილი ასურა ლომბარდი სხვადასხვა პროდუქტებად, როგორც არის იპოთეკური ლომბარდი, მეორე ასევე არის ავტოლომბარდი და ოქროს ლომბარდი. ამ შემთხვევაში ყველაზე ხელშეუხებელი ვფიქრობ უნდა დარჩეს ოქროს ლომბარდი. მესმის ავტოლომბარდი უშუალოდ დაკავშირებულია ნებისმიერ ფიზიკურ არც არაფერი არ გქონდა. ოქროს ლომბარდთან დაკავშირებით არანაირად, რადგან ეს იმდენად მცირე თანხებთან არის დაკავშირებული, ადამიანის ფინანსურ მდგომარეობას ის უბრალოდ ვერ გაუარესებს. ოქროს ლომბარდთან დაკავშირებული რეგულაციები არ არსებობს არც დიდ ბრიტანეთში, სადაც ლომბარდიული ბიზნესი საკმაოდ განვითარებულია. შესაბამისად, თუ ავტოლომბარდს და უძრავი ქონების ლომბარდს ჩვენ დაუწესებთ შეზღუდვას, რა თქმა უნდა, ეს დაკავშირებულია ფინანსური მდგომარეობის გაუარესებასთან, როგორც კომპანიების შემთხვევაში, ასევე ფიზიკური პირების შემთხვევაში, რადგან ჩვენთან მოქმედებს საკმაოდ მაღალი საპროცენტო განაკვეთები ავტოლომბარდზე, ამ შემთხვევაში უკვე გადაგაცილების რაოდენობა ყოველთვის მაღალია ამ სფეროში. ისე ერთის გითხარით, მომართვიანობა იზრდება წლების მიხედვით თუ შემცირდა? ლომბარდთან დაკავშირებით წლების განმავლობით ყოველთვიურად იზრდება მომართვიანობა, როგორც სამივე პროდუქცია. გასაგებია. დიდი მადლობა. ირაკლი ბერძენაძე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა მას გადაცემაში მომზანებისთვის. განვაგრძობთ საქმის კურსს, რატომ შემცირდა საშემოდგომო და საგაზაფხულო კულტურების ნათესი ფართობების მოცულობა საქსტატის წინასწარი მონაცემებით. 2017 წელს ამ მაჩვენებელმა თითქმის 215,000 ჰექტარი შეადგინა, რაც ბოლო 4 წლის მინიმუმია. ჯერჯერობით მიზეზებზე საუბრისგან სოფლის მეურნეობის სამინისტრო თავს იკავებს, რადგან ციფრები უნდა გადაამოწმონ. მანამდე კი ჩვენი სტუმარია აისეტის მკვლევარი რატიკო ჭლამაძაშვილი. ჩვენ მასთან შევეცდებით გავიგოთ აისეტის კვლევით ინსტიტუტს რა მონაცემები აქვს შუადღემში დოვის ბატონ რატი. მადლობა პირველ რიგში გადაცემისთვის. თქვენ თუ გაგიჩნდათ საქსტატის მიმართ, ასე ვთქვათ, ჯერ რაიმე კითხვები, ანუ იმ მონაცემებთან დაკავშირებით, რომელიც მათ გამოქვეყნეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ.
რა თქმა უნდა ეს წინასწარი მონაცემებია და ზაფხულში როდესაც დააზუსტებენ უფრო სრული სურათი გვექნება თუმცა ჩვენი კვლევებიდან გამომდინარე რაც წინა წელს ვაწარმოეთ და იმ დაკვირვებიდან რაც გქონდა მეტნაკლებად გასაგებია ის შემცირება რაც გვაქვს ცალკეულ ციფრზე კიდე თავ შევიკავებ ერთი ვიცით რომ საქსტატმა ბოლო წლებია გაზარდა გამოკვლევის ზომა 5000-დან 12000-მდე ამიტომ მე მათ კომპეტენციაში ვერ შევალ ეს პირიქით ამ ცვლილებას უნდა მეთოდოლოგიას თუ იცნობთ ბატონ რატი რომელსაც საქსტატი ახორციელებს მსგავს ამ ტიპის კვლევებს და თქვენი მეთოდოლოგია კვლევის ემთხვევა თუ არა მას თუ განსხვავებულად კი ბატონო მსოფლიო მეთოდოლოგია აქვს აღებული რა თქმა უნდა და მისდევენ იმ სტანდარტებს რაც არსებობს მსოფლიოში ხა დეტალები რა თქმა უნდა მე არ ვიცი და ვერ დავადასტურებ ანუ არ ყოფ ამ მონაცემებს თქვენი კვლევა და მეთოდოლოგია რას გულისხმობს და თქვენ რა მონაცემები გქონდათ 2017 წელს კი ბატონო, ჩვენ რამდენიმე კვლევა ჩავატარეთ, მათ შორის ძირითადი აქცენტი გაკეთებული იყო დასავლეთ საქართველოზე, შესაბამისად მოგეხსენებათ დასავლეთ საქართველოში უფრო მეტად მოხდა განსაკუთრებით მარცვლოვან კულტურებზე, რაზეც დღეს უნდა ვისაუბროთ, შესაბამისად მოლოდინი რომ ცვლილება ანუ შემცირება იქნებოდა, ეს იყო და დადასტურდა კიდევაც საქსტატის მონაცემები. ანუ ბატონ რატი, შეიძლება ითქვას რომ გარდატეხა იმ პროგრამებმა რაც იყო და განხორციელდა და მიმდინარეობს ჯერ კიდევ სახელმწიფოს ეგიდით არ შეიტანა ამ დარგში. მოდით ვისაუბროთ რომ ამ ეს პროგრამები ძირითადად შეეხო მცირე ნაწილს მე ვსაუბრობ უკვე ბოლო პერიოდში შედარებით უფრო დახვეწილ პროგრამებს რომლის ბენეფიციარებიც მასიურად არ არის ასე ვთქვათ ის ფერმერები მასიურად რაც ყავს ჩვენ საქართველოში ამიტომ რა თქმა უნდა სახეზია გარკვეულ რაოდენობაში პირდაპირ ვიტყოდი რომ ასე ვთქვათ ფერმერთა კლასის ჩამოყალიბება მოდერნიზაცია თანამედროვე ტექნოლოგიებზე გადასვლა მეტნაკლებად თუმცა მასიურად როგორც ვიცი დაახლოებით 700,000 ფერმერული მეურნეობა რაც არის მათთან მასიურად ეს ცვლილებები როგორც ხედავთ კიდევაც არ არის ფინანსურ რესურსზე ხელმისაწვდომობა უფრო დიდ პრობლემად რჩება დღევანდელი მდგომარეობით თუ მაგალითად იგივე განათლება და ზოგადად ტექნოლოგიებზე წვდომა ცოდნა და ტექნოლოგიები ნომერ პირველ პრობლემა დავასახელებდი მე დღეს, იმიტომ რომ დღეს შეიძლება კონდეს ფული, მაგრამ ვერ მიიღო მაღალპროდუქტიული წარმოება იქიდან გამომდინარე, რომ არ კონდეს შესაბამისი ცოდნა და ტექნოლოგია. სხვათა შორის, აი ბატონრატის ადრე, როდესაც გამოქვეყნდა იგივე მონაცემები, მაშინ ასეთი რადიკალური სურათი არ იყო, მაგრამ მაინც სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე მახსოვს ამბობდა, რომ 1 ჰექტარზე გაიზარდა მოსავლიანობა და ეს ტექნოლოგიებთან მას უკავშირდება. აი თქვენი კვლევები ამას ამბობს, შეგიძლიათ რაიმე გითხრათ? გასულ წელს ცალსახად კლება იყო წინა წელთან შედარებით, თუმცა თუ 4 წლის სიჭრილში შევხედავთ დაახლოებით, როდესაც მოხდა ასე ვთქვათ ახალი პოლიტიკის გატარება სოფლის მეურნეობაში და დაიწყო ის რეფორმები, შეგვიძლია ვთქვათ, რომ რიგ შემთხვევებში ტენდენცია ზრდისკენ არის, უფრო მარცვლოვან კულტურებზე, თუმცა ეს რამდენად გაგრძელდება და ასე ვთქვათ ტრენდი რამდენად გაგრძელდება ზრდის, ეს რთულია. თუმცა 2017 წლის მონაცემები ვთქვათ ჯამური წარმოებაც არის შემცირებული იგივე ქერის, სიმინდის, კარტოფილის და ბოსტნეულის, ანუ აქ არ არის. კი ბატონო, მოგეხსენებათ და მეტი მივიღეთ. ციკლურობით ხასიათდება სოფლის მეურნეობა და 2015-16 წელი იგივე მარცვლოვან კულტურებში საკმაოდ კარგი წელი იყო და ეს მოსალოდნელიც იყო, რომ შედარებით ნაკლები იქნებოდა. დიახ. მხოლოდ ამ სტატისტიკაზე გასაგებია, რომ ცალსახად ხო ვერ ვიტყვით, რომ აი ამ სტატისტიკიდან გამომდინარე, ის რამდენიმე მილიარდი, რომ ეს ბოლო წლებში დაიხარჯა, იყო ასე ვთქვათ არამიზნობრივი და არაეფექტიანი. მაგრამ მაინც თუ შეიძლება რომ გარკვეული დასკვნები გავაკეთოთ, როგორ იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაღებული თანხები და ხომ არ შეიძლება რომ თქვენც ახსენეთ ტექნოლოგიების და ცოდნის განვითარებით უფრო ასე ვთქვათ მეტი ეფექტი მივიღოთ. შეიძლება დავეყრდნოთ ასე ვთქვათ იმ მონაცემებს, რომელიც გვაქვს დღეს და ამის შემდეგ ვიმსჯელოთ ვთქვათ განვითარებას.
ნუ ამ მონაცემების გარეშეც რა თქმა უნდა ნომერ პირველი რეკომენდაცია ეს არის რომ ჩვენი სოფლის მეურნეობა მოძველებულია განსაკუთრებით თუ როდესაც საუბრობთ უკვე მრავალწლიან კულტურებზე ჯიშები არის გასანახლებელი, ბაღები არის გასანახლებელი, რაც გარკვეულწილად მიმდინარეობს, თუმცა ამის შედეგი გვექნება ცოტა უფრო საშუალოვადიან პერიოდში. ამ მიმართულებით რა თქმა უნდა არის მნიშვნელოვანი რომ მოხდეს ცოდნის ამაღლება, შევქმნათ არა მარტო ტექნოლოგიების შემოდანა, არამედ ცოდნა ადგილობრივ ასე ვთქვათ ფერმერებს მივცეთ თანამედროვე ცოდნა, რაც უფრო ორიენტირებული იქნება საშუალოვადიან და გრძელვადიან განვითარებაზე და არ ვიყოთ ორიენტირებული უფრო მოკლევადიან ხედვაზე, ამიტომ ამ მიმართულებით მნიშვნელოვანია უფრო მეტად ახალგაზრდებზე აქცენტის გაკეთება და ზოგადად ისეთ ფერმერებზე, რომელიც არიან ნამდვილად ფერმერული კლასი და სწორედ აქვთ და მოტივირებულები არიან რომ ამ თანამედროვე რესურსებზე გადავიდნენ. დიდი მადლობა. რატიკო ჭლამაზაშვილი იყო ჩვენი სტუმარი. ვფიქრობ, ჩემი შეფასებით რომ მეღვინეობა და ვაზის კულტურა ეს დარგია, რომელიც შეიძლება მისაბაძი იყოს ნებისმიერი სოფლის მეურნეობის დარგის მიმართულებისთვის და მისი განვითარების დონე დღეს ბევრად მაღალი, ასე ვთქვათ, ვიდრე ზოგადად სექტორის. ნახოთ. თუმცა ამ მიმართულებით ძალიან ბევრი რესურსი დახარჯა სახელმწიფომ. ხო, მაგრამ სუბსიდირების ნაწილიდან პრინციპში გამოვიდა უკვე, რაც ეხება რთველს და ეს ყველაფერი ბაზარზე წდომაც პრინციპში ტრადიციული დარგია. მაღალმთიანი დასახლებების შესახებ კანონი, რომლის მთავარი მიზანი მოსახლეობის მთაში დამაგრება და ეკონომიკური აქტივობის ზრდა იყო საქართველოში 2016 წლის 1 იანვრიდან ამოქმედა, როგორც იცით, თუმცა ძირითადი სოციალური და ეკონომიკური შეღავათები, რომელსაც კანონი სხვადასხვა მიმართულებით ითვალისწინებს, ძალაში ამავე წლის 1 სექტემბრიდან შევიდა. ჩვენ ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი დაინტერესდა რა შედეგები გვაქვს კანონის ამოქმედებიდან 2 წლის შემდეგ. სალომე, მოგესალმებით, გისმენთ. დათო, მთის დასახლების სტატუსი ამ ეტაპზე საქართველოში არსებულ 1729 დასახლებას აქვს. მთაში მცხოვრები 325,000 ადამიანიდან კი მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრების სტატუსით 250,000-მდე მოსახლე სარგებლობს. აღნიშნულიდან გამომდინარე, ეს პირები სხვადასხვა შეღავათებით სარგებლობენ, როგორც აღნიშნე, მათ შორის 1 წლის განმავლობაში იღებენ 100 ლარიან დახმარებას 2016 წლის შემდეგ დაბადებულ პირველ და მეორე შვილებზე. მესამე და ყოველი შემდგომი ბავშვისთვის კი 200 ლარს. 20%-იან დანამატს იღებენ პენსიონერები, რომლებსაც აქვთ მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრების სტატუსიც. როგორც მთის განვითარების საბჭოში აცხადებენ, 2017 წლის ბოლოსთვის საქართველოში მცხოვრების 70,000-მდე პენსიონერი სარგებლობს სწორედ ამ სტატუსით. წელიწად ნახევარია მხოლოდ გასული და ეს დრო არ არის საკმარისი იმისთვის, რომ სრულყოფილად შევაფასოთ და უშუალოდ მის ამ შეღავათების ზეგავლენა და ზემოქმედება. ერთი რაც თვალნათლივ ჩანს და რაც მკაფიოდ შეგვიძლია ვთქვათ, არის ის, რომ მაღალმთიან დასახლებაში მცხოვრები პირის სტატუსის მიმღებ პირთა რაოდენობა იზრდება. რაც გულისხმობს იმას, რომ მოგეხსენებათ, სტატუსი ეძლევა მხოლოდ იმ შემთხვევაში ადამიანს, თუ ის ადასტურებს 9 თვეზე მეტი ხნის ვადით ყოფნას, შემომისად ეს ნიშნავს, რომ თუ მათი რაოდენობა იზრდება წლიდან წლამდე, შესაბამისად იქ მცხოვრებ და სურვილის მქონე პირთა რაოდენობა იზრდება და ეს ბუნებრივია დადებითი მაჩვენებელია, რაც კანონის ერთ-ერთი მთავარი მიზანი გახდათ სწორედ. გარდა სოციალური შეღავათებისა, საგადასახადო შეღავათებით სარგებლობენ მთის საწარმო სტატუსის მქონე კომპანიებიც. მეწარმე თუ მას აქვს მაღალმთიანი დასახლების საწარმო სტატუსი, თავისუფლდება მოგებისა და ქონების გადასახადებისგან. მთის განვითარების საბჭოში ამბობენ, რომ ამ ეტაპზე სტატუსი 300-მდე კომპანიას აქვს, 2016 წლის მონაცემებით კი მთის საწარმო სტატუსით 140-მდე კომპანია სარგებლობდა, ანუ მონაცემები გაორმაგებულია. თუმცა, რამდენი კომპანიისთვის იყო ბიძგი მთის კანონი, რომ დაეწყო ახალი ბიზნესი სწორედ მთაში, სამწუხაროდ მთის განვითარების საბჭოში უჭირთ ამის თქმა. მთის კანონის ერთ-ერთი მიზანი გახდა სწორედ ის, რომ ახალი საწარმოები შეიქმნას, თუმცა მეორე მხრივ იქ არსებული საწარმოების განვითარება და იქ წარმოებული პროდუქციის მოცულობების ზრდა, იქ დასაქმებული ადამიანების ზრდა, ეს არის მთავარი მიზანი. ეხლა მე გამიჭირდება ნამდვილად გითხრათ და იმიტომ რომ არ მაქვს ეს მონაცემი, რამდენი იყო მათ შორის ახალი, რომელმაც მიიღო სტატუსი, ანუ მას შემდეგ მიიღო ანა ესე რომ ვთქვათ თავისი წარმოება გადაიტანა სწორედ მაღალმთიან დასახლებაში.
გაიზარდა თუ არა ეკონომიკური აქტივობა მაღალმთიან დასახლებებში. მთავრობას ჯერ არც ეს დაუთვლია. საქსტატის მონაცემებს თუ გადავხედავთ, ნახავთ, რომ საქართველოს რეგიონებში პროდუქციის გამოშვება და ბიზნეს სექტორის ბრუნვა იზრდება, თუმცა არა მკვეთრად. მსგავსი ტენდენცია პრინციპში სხვა წლებშიც ფიქსირდება. საინტერესოა ისიც, რომ მთის კანონით გათვალისწინებული შეღავათები არ ვრცელდება მომსახურების სფეროში ჩართულ პირებზე. კითხვაზე, რატომ მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება სახელმწიფომ, ოთარ კონჯარი აცხადებს, რომ მათი მიზანი მაღალმთიან რეგიონებში დამატებითი ღირებულების შექმნა იყო. კაც ანალოგიურ პასუხს შემიძლია გითხრათ, რომ სამწუხაროდ ამის აღწერა, ესე რომ ვთქვათ, ან კვლევა, სპეციალური კვლევა არ ჩატარებულა, თუმცა ჩვენ ვაპირებთ უახლოეს მომავალში, რომ აღნიშნული ჩავატაროთ კვლევა და გავზომოთ ეს მაჩვენებლებიც. ჩვენი მთავარი აქცენტი არის, რომ მაღალმთიან დასახლებაში შეიქმნას დამატებითი ღირებულება, დამატებითი პროდუქტი. ანუ წარმოებაზე არის უფრო ესე რომ ვთქვათ, შეღავათები და სტატუსის მიღება დაკავშირებული, ვიდრე დაუშვათ მომსახურების სფეროს გაწევასთან. ეს ბუნებრივია სხვადასხვა ჩვენ ძალიან აქტიური მსჯელობა გქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით, დაუშვათ შეიძლებოდა თუ არა სწორედ მომსახურების სფეროსთვის მინიჭება და ამ შემდეგ, მაგრამ მეორეს მხრივ მე მისი შემდგომი ადმინისტრირება იქნებოდა ძალიან რთული. იმიტომ რომ მომსახურება მაგალითად შეიძლება ადამიანი ყაზბეგში იჯდეს და მომსახურება გაწიოს, არ ვიცი, მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში. მთის კანონის ამოქმედებიდან 2 წლის შემდეგ მომზადებულია საქართველოს მაღალმთიანი დასახლებების განვითარების 2018-2022 წლების სტრატეგია. მთის განვითარების საბჭოს მდივანი ამბობს, რომ სტრატეგია რამდენიმე ძირითად მიმართულებას მოიცავს, მათ შორის ერთ-ერთია რეგიონებში კვალიფიციური მუშახელის მომზადება და მათი სხვადასხვა სფეროში გადამზადება. ასევე უნდა შეიქმნას ეგრეთ წოდებული მიზიდულობის ადმინისტრაციული ცენტრები და გაიზარდოს სერვისებზე ხელმისაწვდომობა, როგორიცაა საჯარო სერვისები, განათლება, ჯანდაცვა და ასე შემდეგ. შეიმუშავდეს პროგრამები, რომელიც ხელშეუწყობს იქ მცხოვრები ადამიანების კვალიფიკაციის ამაღლებას, სხვადასხვა პროფესიული მიმართულებების ცოდნის და უნარების განვითარებას და ამ შემდეგ, რომელიც საბოლოო ჯამში ძირითადად მაინც სამეწარმეო მიმართულებით იქნება, ესე რომ ვთქვათ, ორიენტირებული. ასევე ამ მაღალმთიან დასახლებებში შეიქმნას რაღაც მიზიდულობის ადმინისტრაციული ცენტრები, რომელიც ესე რომ ვთქვათ, იქნება შემდგომში შეიძლება გახდეს ერთგვარი ლოკომოტივი მთლიანად რეგიონის განვითარებისა და აქაც ვფიქრობთ, რომ სახელმწიფო სპეციალური ესე რომ ვთქვათ პროგრამები და იცით თქვენ უკვე რომ სახელმწიფოს დაწყებული აქ მიმართულებით, იგივე ტურიზმის სხვადასხვა ობიექტების განვითარება. მუშახელის გადამზადებასთან ერთად სტრატეგია ითვალისწინებს, რომ მაღალმთიან დასახლებებში გაიზარდოს კონკურენტუნარიანობა და ეკონომიკის დივერსიფიკაცია მოხდეს. ამასთან ყურადღება უნდა დაეთმოს გარემოზე ზრუნვასა და მასზე რისკების შემცირებას. უნდა ითქვას, რომ სტრატეგია ჯერ დამტკიცებული არ არის და მას საჯარო განხილვებზე მომდევნო კვირებში გამოიტანენ. კონკურენტუნარიანობის და ესე რომ ვთქვათ, მიმზიდველობის ამაღლება მაღალმთიან დასახლებაში, უნდა მოხდეს ეკონომიკის დივერსიფიცირება, ანუ სამწუხაროდ ძალიან ნაკლებად არის დივერსიფიცირებული მაღალმთიანი დასახლებაში, ძირითადად მაინც მოსახლეობის უდიდესი ნაწილი სასოფლო-სამეურნეო საქმიანობას ეწევა. ჩვენ ამ სტრატეგიით ვფიქრობთ, რომ სხვადასხვა ესე რომ ვთქვათ, ეკონომიკის სხვადასხვა დარგები იქნეს ხელშეწყობილი, მაქსიმალურად უნდა უზრუნველყოთ ის, რომ იგივე ნარჩენების შეგროვება, მისი გატანა მოხდეს მაღალმთიანი დასახლებებიდან, რათა არ დაბინძურდეს და გარემო იყოს ესე რომ ვთქვათ, მიმზიდველი. 2016-17 წლებში მთის კანონის აღსრულებისთვის 80 მილიონამდე ლარი დაიხარჯა. მიმდინარე წელს ასევე გათვალისწინებულია 55 მილიონი ლარი სოციალური შეღავათებისთვის და 20 მილიონი ლარი მთის განვითარების საბჭოსთვის, რომელიც თანხის ნაწილს ინფრასტრუქტურის განვითარებას, ნაწილს კი მეწარმეობის ხელშეწყობას მოახმარს. მადლობა, სალომე ცხარიშვილი საუბრობდა საქმის კურს პირდაპირ ეთერში. ახლა ჯანდაცვის სამინისტროში უნდა გადავინაცვლოთ, სადაც სამხრივი შეხვედრა მიმდინარეობს. საკითხები შრომის საფრთხეობა და ტყიბულში მომხდარი ტრაგედიაა. შეხვედრას მინისტრ კაბინეტის რამდენიმე წარმომადგენელი ესწრება. თელარა გელანტია მოგუყვება დეტალებს, რომელიც პირდაპირ ხაზია. თელარა შუადღე მშვიდობის გისმენთ. დიახ, ბექა სამხრივ კომისიაში მონაწილეობს 4 მინისტრი: ჯანდაცვის, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების, ასევე რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის და იუსტიციის მინისტრები. აქ იმყოფებიან ასევე სხვა სამინისტროების წარმომადგენლები, კერძო სექტორი, პროფესიული კავშირების გაერთიანება და თავად ინდუსტრიული ჯგუფის ტოპ მენეჯმენტი, მათ შორის აქ არის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე ინდუსტრიული ჯგუფის დავით ბეჟუაშვილი. შეხვედრის დაწყებამდე ჟურნალისტებთან კომენტარი გააკეთა ჯანდაცვის სამინისტროს შრომისა
და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელმა ელზა ჯგერენაიამ მან თქვა, რომ დღეს იმსჯელებენ ყველა იმ ინიციატივაზე, რომელიც გააჩნია პროფკავშირებს, სხვათა შორის სამხედრო კომისიის დღევანდელი სხდომა სწორედ პროფესიული კავშირების გაერთიანების ინიციატივით იმართება. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ რამდენიმე დღის წინ ტყიბულის შახტში მომხდარ ტრაგედიასთან დაკავშირებით პროფკავშირების გაერთიანებამ რეკომენდაციით მიმართა პრემიერ-მინისტრს. ისინი ითხოვენ, რომ დროებით დაიკეტოს ტყიბულის შახტები და იქ ჩატარდეს სრული რეაბილიტაცია უცხოელი ექსპერტების მონაწილეობით. ასევე რეკომენდაციებს შორის არის საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება ტყიბულის შახტის და ჭიათურის მაღაროებში დასაქმებული მოსახლეობის. ერთ-ერთი რეკომენდაცია ასევე საპენსიო ასაკის დაწევა 55 წლამდე ამ რეგიონში მცხოვრები მოსახლეობისთვის. შეხვედრის დაწყების წინ, როგორც ელზა ჯგერენაიამ თქვა, ისინი იმსჯელებენ ყველა ამ ინიციატივაზე და შედეგებს უკვე გააცნობენ საინიციატივო ჯგუფს. შეხვედრის ინიციატორი გახლავთ პროფესიული კავშირების წარმოადგენლების მიერ ის ინიციატივა, რომელიც ეხება ტყიბულის კონკრეტულ კომპანიაში იმ კონკრეტულ პრობლემებს, იმ გამოწვევებს და ეს ინიციატივები არის ეს ეხება როგორც შემოსავლების უსაფრთხოების ნორმების გაუმჯობესებას, ასევე კონვენციის შესაბამისი კონვენციის რატიფიცირებას, გარკვეული შეღავათების დაწესებას ამ დასაქმებულებისათვის და გვექნება ამ შეხვედრაზე განიხილება სწორედ ეს საკითხები. სამხედრო კომისიის სხდომის დაწყების წინ ჟურნალისტებთან მოკლე კომენტარი გააკეთა საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფის გენერალურმა დირექტორმა ზურაბ გელენიძემ. მან თქვა, რომ კომპანიის წინაშე დღეს დგას მძიმე დღეები, ისინი არიან სტრატეგიული პოზიციის, სტრატეგიული გადაწყვეტილების გააზრების პროცესში, მზად არიან აქტიურად ითანამშრომლონ სახელმწიფო უწყებებთან. გელენიძემ არ გამორიცხა, რომ თუ სახელმწიფოს შესაბამისი ორგანოები მიიღებენ გადაწყვეტილებას, კომპანიაში დროებითი მმართველიც შევიდეს. აქტიურად თანამშრომლობთ სახელმწიფოსთან და პროფკავშირებთან და იმედია რაღაც საერთო გადაწყვეტილებას გამოვიტანთ ამ შეხვედრის შემდეგ. ჩვენ მზად ვართ თანამშრომლობისთვის ყველა მხარესთან ამ პროცესში ვინც არის ჩართული. ჩვენ ზოგადად ჩვენი საოპერაციო საქმიანობის გადახედვაზე გვაქვს დღეს საუბარი და არა მარტო სახელმწიფო პოლიტიკოს. ვერ დაგიკონკრეტებთ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა შესაძლო ვარიანტს განვიხილავთ. სამხედრო კომისიის სხდომა ჯანდაცვის სამინისტროში თითქმის 1 საათია, რაც მიმდინარეობს. რა კომენტარები გაკეთდება სხდომის შემდეგ, ამას მაყურებელ საქმის კურსის საღამოს გამოშვებაში შევთავაზებთ. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელმა თქვა, შეხვედრის შედეგებს აუცილებლად გააცნობენ საინვესტიციო ჯგუფს, რომელიც დაკომპლექტებულია ტყიბულის შახტებში დასაქმებული ადამიანებით. ბექა. დიდი მადლობა თელარას. სამხედრო კომისიის მიმდინარეობის დეტალებზე საუბრობდა ჩვენი ჟურნალისტი. ახლა პირდაპირ ეთერში რეკლამის დროა, დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. ბრუნდებით TV პირველისა ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში. რა პრობლემებია ეკოლოგიისა და გარემოს დაბინძურების მიმართულებით საქართველოში და რაზე საუბრობენ კერძო კომპანიები? ეს თემა ცხადია აქტუალურობას არ კარგავს და პერიოდულად ჩვენ ვთვლით, რომ მაყურებელმა უნდა იცოდეს იმ კომპანიების შესახებ, რომლებიც ეკოლოგიურ და გარემოს დაცვით მიმართულებას ყურადღებას უთმობენ. ცოტა ხნის წინ გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა კომპანია ჩირინას სამფლობელობაში არსებული საწარმოები დაათვალიერა. ჩირინა ერთ-ერთია, რომელიც პროდუქციას უნარჩენო წარმოებით ქმნის, აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტების ტექნოლოგიური ხაზით და სრულად აკმაყოფილებს საერთაშორისო სტანდარტებს. რევაზ ვაშაკიძე კომპანიის დამფუძნებელი გვეტყვის მეტ დეტალს. შუადღემ მშვიდობის ბატონ რევაზ, მადლობა გადაცემაში მომბრძანებისთვის. დასაწყისში რომ გითხრათ, როდის გადაწყვეტეთ უნარჩენო წარმოების შექმნა და რამდენიხანი დაგჭირდათ ტექნოლოგიის დასანერგად და მე გეტყვით, რომ ჩირინა შექმნილი არის ნულიდან. ჩვენ არ შეგვიძლია სხვა მეფრინობის ფაბრიკა და სხვა წარმოებები, ჩვენ ფაქტურად შევიძინეთ მიწის ნაკვეთები და დავიწყეთ დაგეგმარება და დასაწყისშივე ეს იყო გათვალისწინებული, რომ დიდი ყურადღება მიგვექცია ნარჩენების გადამუშავებაზე და ეს ნარჩენები მე გეტყვით, რომ ქათამი რომ არ ვიყოთ წონაში, დაახლოებით 30% ეს არის ბუმბული, შემდეგ ნაწლავები, სისხლი, თავი, ფეხი და ჩვენ თვიურად დღეს ვაწარმოებთ 1200 ტონას. დაახლოებით 300-400 ტონა თვიურად არის ნარჩენები. იდეაში საკმაოდ usargeblo ერთის მხრივ
და გეტყვით რომ საქართველოში დღეს არც ერთ საწარმოოს არ აქვს ამ ნარჩენების გადამუშავება. და ასე რომ ავიღოთ ეს წომით ზონით დიდი არის და ჩვენ დასაწყისშივე შევაჩერეთ ყურადღება საწარმოზე, რომელიც ამუშავებს ამ ნარჩენებს და შესაბამისად ღებულობს სამ პროდუქტს. ეს არის ბუმბულის ფქვილი, შემდეგ ძვლის ფქვილი და ზეთი. უბრალოდ იქონი, ქათმის ქონი. და ეს ყველა პროდუქტი, რომელიც მე ჩამოთვალე, საქართველოში დღეს შემოდის სხვა ქვეყნებიდან. ჩვენ რასაკვირველია, ჩვენ ჩავერთვით ამ სისტემაში, ჩვენ ვყიდით ამ პროდუქტს. მაშინ გამოიყენება ეს პროდუქტი არის ცილოვანი, ცილის მაღალი შემცველობით, დაახლოებით 65-დან 85% შეიცავს ცილას. და ცილოვანი საკვები ყოველთვის დეფიციტი იყო საქართველოში და არის დეფიციტში. ძირითადად ჩვენ საქართველოში ეს ბალანსირდება სოიას შროტიდან. ხო და ფაქტობრივად ეს პროდუქტი კონკურენციას უწევს სოიას შროტს და ეს ფაქტობრივად გეტყვით რომ ჩვენ წარმოებსაც აიაფებს და ჩვენ დამატებით შემოსავალი. ანუ გარდა იმისა, რომ თქვენ იყენებთ მას საკუთარი წარმოებისთვის, როგორც საკვებ დანამატს, ასევე ხართ გასული იმოცულობაზე, რომ გაყიდვებსაც გაყიდვებს ხო დაახლოებით ჩვენ დასაწყისში რა იყო, რომ ეს შეგექმნათ ეს უნარჩენო წარმოება და რა შემოსავალზეა საუბარი, ანუ გეტყვით კომპანიებისთვის. ესე იგი ჩვენ წარმოებაში ეს ინვესტიცია დაგვიჟდა დაახლოებით $5 მილიონი. $5 მილიონი დაგვიჟდა. თლიანად ტექნოლოგიური ხაზით. ტექნოლოგიურად ჩვენ სადამოჩენაში ეს ითვალისწინებს ას ნარჩენების გადამუშავებას, ეს ითვალისწინებს აგრეთვე წყლის გასუფთავებას სისხლიდან და ქონისგან და კიდევ არის ჩვენთან არის საწარმო, ჩვენ ნაკელს ქათმის გადახვით კომპოსტა და რომელსაც ვიყენებთ ჩვენ წარმოადგენს. და ლაბორატორიასაც, რომელიც შესაბამის ლაბორატორია. შესაბამის ლაბორატორია და ეს დაჟდა 5 ჩვენ ამასთან დავითვალეთ მარტო ეს საწარმო, რომელიც ხორცის ნარჩენებისა და სისხლისა და ბუმბულის ნარჩენების გადამუშავება დაახლოებით 40 მილიონი ლარი შემოსავალი მიიღო 3 წელიწადში. და ეს წარმოება 5 მილიონი დაახლოებით მაშინ იყო ეს 14 მილიონი ლარი ეს დაგვიჭდა. და ეს ბევრი ვინც აწარმოებს ახლა სასაკლაოში რაცა ეს ნარჩენებს დიდი პრობლემა აქვს და ან მიწაში თხრიან, ან სადღაც ყრიან. არის თუ არა ეს პრობლემა გარემოს თუნდაც გარემოს დაბინძურების ეკოლოგიის მიმართ? გეტყვით ახლა ეს ძალიან დიდი პრობლემა არის, მე მოგვიყვებით იგივე ევროკავშირში, საერთოდ აკრძალული არის, მაგალითად ახლა მე ისრაელთან მქონდა ურთიერთობა, აკრძალული არის ნარჩენების დამარხვა. რატომ? იმიტომ რომ თქვათ ნარჩენი რომელიც ზედაპირზე არის ის შეიძლება კიდევ დააწვა რაღაცა ჯანდაბა უკრა და აი რომელიც მიწაში არის ის პობის პროცესის დროს აჩუჭყიანებს გრუნტის წყლებს და შესაბამისად ეს კატასტროფას იწვევს. ეს გასაგებია. მე ზოგადად მინდა ასევე ვკითხოთ დარგთან დაკავშირებით მეფრინველეობის. აი ბოლო 5 წელი რომ ავიღოთ თუნდაც დარგი წინ წავიდა არის იგივე ადგილას, სადაც იყო 5 წლის წინ თუ ჩამორჩა პროცესებს რაც ხდება თუნდაც რეგიონში. მე გეტყვით ახლა პირდაპირ ჩვენ სანამ შევიდოდით ბაზარზე ძირითადი ნაწილი იმპორტი ხდებოდა ქათმის. და ძირითადად ხდებოდა აკატეგორიის ქათმის ხო ბრაზილიიდან და ამ იმპორტის რა პროცენტი დაიკავეთ? გეტყვით ახლა უკრაინიდან და ევროპული ქვეყნებიდან თურქეთიდანაც ხდებოდა აკატეგორიის ქათმის შემოტანა და აი ეს მაღალი კატეგორიის ქათმის შემოტანის თითქმის 90% ჩვენ დავიკავეთ. დიახ. მაგრამ კონკურენციას ვინ გიწევთ ახლა რომელი კონკურენცია არ ქვია, კონკურენცია მას არ ქვია, გეტყვით რატომ? იმიტომ რომ ევროკავშირი რო აძლევს ნებას რომ შეიტანოთ ხორცი ევროკავშირში, ის ამოწევს ამ ორგანიზაციას და მათ შორის ეკოლოგიურ ტესტი ჩამოყავს აუდიტი, ამოწმებენ, წარმოება და ყველაფერს ამოწმებენ და იმის შემდეგ თქვენ გეგრძნობათ ნება შეიტანოთ ევროკავშირში. ახლა რაც შეეხება ახლა დიდი რაოდენობით შემოდის
დაახლოებით 2 ჯერ დაიწია მოცულობა, მაგრამ ის მოცულობა დაახლოებით არის 450-500 ტონა. ქათამი რომელიც შემოდის თურქეთიდან ეს თვეში ხო? თვეში ეს ბედაც კატეგორიის ქათამი არის ფაქტიურად რომელიც ასე საჭმელად არ არის, მაგრამ იყიდება საცალო ბაზარში. ის ფაქტი რომ დღგ-ს იხდით სოფლის მეურნეობის სექტორიდან მხოლოდ თქვენ ხო პრინციპში და მეგობრებები. აი ეს ისევ ეს საკითხი ისევ უძრავად არის თუ რაიმე შედეგი გაქვთ მთავრობასთან კომუნიკაციას? უძრავად არის აბსოლუტურად. ну ჩვენ ასე ვიარეთ რეზე დაგავათავეთ. დაბრუნდით ისე ვისაც იყო, რავით. მაგრამ მე მინდა თქვა რომ ეს ჩემი აზრით ეს მაინც სტარი აზრია, გეტყვით რატომ? იმიტომ რომ დღგ-ს მოხსნის შემთხვევაში ჩვენ უფრო საქართველოს მოსახლეობა უფრო ბევრს მოიხმარდა ჩვენ თუმცდარი აზრი რას დადიოდით ამ წრეზე? არ მიცდი თქვენ არც გიცდით. ხო და შესაბამისად ეს საშუალება ჩვენ მოგვწოდა წარმოება გაგვიზარდა 2 ჯერ 3 ჯერ ეს სხვა ხალხით გაძრდიდა და იწარმოებოდა და კი ბატონო დიდი მადლობა ბატონ რევაზ წარმატებები მინდა გისურვოთ პრინციპში ის ციფრები რომელიც უნარჩუნო წარმოებასთან დაკავშირებით თქვენ ახსენეთ ეს 5 მილიონი ინვესტიცია და 40 მილიონი შემოსავალი რომელიც ამან მოგიტანთ საკმაოდ დამაფიქრებელი უნდა იყოს სხვა კომპანიებისთვისაც რომლებსაც მსგავსი ტიპის წარმოება არ აქვთ მაგალითად მე გეტყვი ხა საქართველოში დიდი რაოდენობით სხვარი იკლება დიდი რაოდენობით ხო არა სხვარი საქონელიც და ფაქტიურად აი ეს ორგანული ნარჩენი რომელიც შეიძლება გახდეს ცილის წყაროდ ფაქტიურად კი ბატონო, დიდი მადლობა. რევაზ ვაშაკიძეს ვემშვიდობებით და განვაგრძობთ გადაცემას 119 ბაღის აღსანიშნავები ორშაბათიდან სასწავლო პროცესს დირსის კომპლექსში გააგრძელებენ. კომპანიაში აცხადებენ, რომ 700-მდე აღსანიშნავისათვის შესაბამისი გარემოს მოწყობა კომპლექსის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთ კორპუსში უკვე დაწყებულია და ის მზად კვირის ბოლომდე იქნება. ბაღების მართვის სააგენტოში კი განმარტავენ, რომ იჯარისა და შესაბამისი სტანდარტების დანერგვისთვის საჭირო ხარჯებს სააგენტო უზრუნველყოფს 119 ბაღი კუთვნილ ტერიტორიაზე სასწავლო პროცესს სავარაუდოდ წელიწად ნახევრის შემდეგ გააგრძელებს. იქიდან გამომდინარე, რომ ამ ბაღში ძირითადად ისნის მოსახლეობას დაყავს თავიანთი შვილები, ეს არის ჩვენი უბნის პრობლემა, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ ბაღების ასოციაციას სააგენტოს შევთავაზოთ შესაბამისი ტერიტორია 700 ბავშვის გასათავსებლად. იქიდან გამომდინარე, რომ არ შეფერხდეს ძალიან დიდ ხანს სააღბრძოლო პროცესი, ორშაბათამდე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია კომფორტული გარემო შევუქმნათ ამ ბაღის ბავშვებს. მშობლების ინიციატივით შეირჩა კონკრეტული კორპუსი დირსის კომპლექსში, სადაც 119 ბაღი დროებით განთავსდება. უზრუნველყოფილი იქნება უსაფრთხოების სტანდარტები და მინიმალური ნორმები. ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ გარკვეული პერიოდი დაჭირდება პროექტირებას 119 ბაღის, ანუ იმავე ტერიტორიაზე აქ აშენდება ახალი ბაღი თანამედროვე სტანდარტებით, დაახლოებით ამ ყველაფერს დაჭირდება წელიწადი და ნახევარი. ძალიან საინტერესო თემით განვაგრძობთ გადაცემას. რამდენიმე წამში ერთად გავიცნობთ ადამიანს, რომელიც არც მეტი არც ნაკლები ჰარვარდის უნივერსიტეტის ბაკალავრის ხარისხის მფლობელია. მე მხოლოდ ერთი რამ მაინტერესებდა, ბიზნესი. ეს სიტყვები არჩილ ჭეიშვილს მეკუთვნის, რომელიც ამჟამად ტექნოლოგიური კომპანია პალატაინის განვითარებით არის დაკავებული. მოკლედ არჩილ ჭეიშვილი თავად მოგვიყვება მის საქმიანობისა და სამომავლო გეგმების შესახებ. შუადღე მშვიდობის არჩილ, მადლობა გადაცემაში მოგზაურობისთვის პირველ რიგში. დასაწყისში ჰარვარდზეც მინდა რომ მოვიკითხო და შემდეგ დღევანდელ საქმიანობას სამომავლო გეგმებზე არ კითხავთ რატომ ჩააბარეთ, ცხადია ჰარვარდის სწავლა ბევრ ადამიანს უნდა 100-დან რო გააჩირო ალბათ 80-ს. კითხვის რომ კი მინდა სწავლა, რა მოგცათ ამ წლებმა ჰარვარდში და იყო თუ არა რთული, თქვათ ის გზა რომელიც იქ სწავლის პროცესში გაიარეთ. თუ მოხვედრა უფრო რთული იყო. სწავლდი 55 სკოლაში და ჩემს გარშემო მოიყო ძალიან ბევრი პრობლემა განსაკუთრებით სკოლის პერიოდში. იყო ძალიან ბევრი პრობლემა განათლებაში, ჯანდაცვაში და მინდოდა რომ ეს პრობლემები გადამეჭრა. და როდესაც დავფიქრდი როგორ შეიძლება ამისი გადაჭრა, მივხვდი რომ ბიზნესი იყო ერთ-ერთი გზა. ამან მოუცა ნაპერწკალი და ინტერესი ბიზნეს სფეროში.
როდესაც დავფიქრდი მე ბიზნესში როგორ შეიძლებოდა ჩამოყალიბდეს წარმატებულ ბიზნესმენად, ვიფიქრე რომ განათლება ამისთვის იქნებოდა ძალიან კარგი და დავიწყე ოკეანეს გადაღმა ყურება ამერიკაში. მოხდა ისე რომ წავედი ჰარვარდის ბაკალავრზე ეკონომიკაში. ჰარვარდში რაც შეეხება თვითონ ყველაზე მთავარი რაც მომცა არის ურთიერთობები რაც ჩამოყალიბდა ამ ჩემი 4 წლის განმავლობაში სწავლის დროს. ურთიერთობები ჩემს კურსელებთან, პროფესორებთან ხახდა, რომელიც რეალურად მეხმარება ყველაფერში. პირველ რიგში ვისწავლე ამ ხალხისგან და მეორე რაც ყველაზე მნიშვნელოვანი იყო არის პირადი უნარების განვითარება. კომპანია პალატაინი, რომელიც მე ვახსენე, კომპანიის შექმნის ისტორია და მისი პროფილი რა არის? დღეს ასე ვთქვათ, რა განვითარების ეტაპზე ხართ და ვისთან ერთად აკეთებთ ამ საქმეს? როგორ დავიწყეთ პალატაინი, მე მუშაობდი Wall Street-ზე, სოფლის ყველა დიდ hedge fund-ში, ჩვენ თან დაფუძნებები მუშაობდნენ Google-ში და Facebook-ში და ერთ-ერთი საუბრის დროს ლანჩზე ჰარვარდის dining hall-ში საუბრობთ პრობლემების შესახებ, რაც იყო ჩვენი მუშაობის დროს ამ კომპანიებში და ყველამ აღმოვაჩინეთ, რომ ერთი საერთო პრობლემა გვაერთიანებდა, რაც იყო რომ თანამშრომლების განვითარება ან საერთოდ ხდებოდა ძალიან ნელა. როდესაც დავფიქრდით მიზეზი რა იყო ამისი, აღმოვაჩინეთ რომ ფიდბექის, ანუ ინფორმაციის ნაკლებობა თანამშრომლების თვის თუ რასაკეთებდა კარგად. და თქვენ როგორ ეხმარებით ორგანიზაციას გაითავისოს, გაიცნონ მენეჯმენტმა ყოველ შემთხვევაში თავიანთი დასაქმებულების შესაძლებლობები? ჩვენ საშუალებას ვაძლევთ თანამშრომლებს, რომ ჩვენი საიტის მეშვეობით ერთმანეთს მიცენ შეფასებები დაუშვათ ლევანი ათიქულა ლოგიკურ აზროვნებაში. იქნებ მე მოვიტყვე მაგალითად და მივეც დავალიქულა სპეციალურად როგორ აზღვევს ამას სისტემა. მათ შემოდის ჩვენი ხელოვნური ინტელექტი, ანუ დახვეწილი სტატისტიკური მოდელი, მაგალითად თუ თანამშრომელი ყველას აფასებს 10-დან 10 ქულა, 10 ქულით ყოველთვის, ეგ იმას ნიშნავს, რომ ის ჭეშმარიტი შემფასებელი არ არის. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი თუ რას ვითვალისწინებთ და როგორ უყურებთ, ასე ვთქვათ, არაობიექტურ შეფასებებს. და რამდენი ორგანიზაციაა თქვენი მომხმარებელი, ძირითადად რა სახის დაწესებულებებს ფუნქციურად აინტერესებთ აი ესეთი ტიპის ინფორმაცია, რასაც თქვენ აძლევთ? ამ ეტაპზე გვყავს 35 კლიენტი დაახლოებით, თვეში ვიზდებით 25%, ორი ოფისი გვაქვს, ერთი ბოსტონში, ერთი ნიუ-იორკში, ფონდები გვაქვს ძალიან დიდი მოზიდული და რაც შეეხება სექტორს, ორთავარ სექტორზე გვაქვს ფოკუსი ამერიკაში, ერთი არის ტექნოლოგიური კომპანიები და მეორე არის ფინანსური სექტორი. ამ ბიზნესისთვის თუ არის სივრცე საქართველოში დღეს ხედავს? ამ ბიზნესისთვის არის სივრცე, ჩვენ ერთ-ერთი რის გაკეთებაც გვინდა არის ის, რომ ჩვენ გვინდა რომ საქართველოში ხელოვნური ინტელექტის ტექნოლოგია შემოვიტანოთ. ხელოვნური ინტელექტს ის ვინც იქნება ლიდერი ხელოვნურ ინტელექტში გააკონტროლებს სოფლიოს რეალობას. პრობლემა ის არის, რომ საქართველოს ძალიან ჩამორჩენილია ამ სფეროში და გვინდა რომ ეს ტექნოლოგია გაუზიაროთ საქართველოს. ჩვენ ყველაზე ესეთი კრიტიკული საკითხი ახლა არის სტარტაპების თემა, მათი დაფინანსება, იმიტომ რომ მამუკა ბახტაძეს ჩვენს ფინანსთა მინისტრს ჰქონდა საკმაოდ კრიტიკული განცხადებები კომერციული ბანკების მისამართით. აი თქვენი გამოცდილება რას გაჩვენებთ ამერიკაში? საბანკო სექტორი რამდენად აქტიურად მონაწილეობს სტარტაპების დაფინანსებაში და თუ მონაწილეობს რა ფორმით? სტარტაპების ამერიკაში სტარტაპის განსაზღვრება არის ბევრად უფრო სხვა ვიდრე საქართველოში რეალურად. მაგალითად Uber-ი, რომელიც ვალუაციაც 60 მილიარდ დოლარზე არის, ის სტარტაპად ითვლება. ანუ ხო ბანკები რეალურად ზარდ უკვე რაღაც ეტაპზე რო არიან გადასული იმ სტარტაპებში შდებენ ფულს, ეს არის უფრო კომპანიები, რომლებსაც ამერიკის რეალობაში მარტო ჩვენი რეალობა არის. ხო, თუმცა ამერიკაში ფინანსების მოძიების კუთხით მხოლოდ ბანკები არ არიან და იქ სხვა საშუალებებია. საუბარი იმაზეა ჩვენს ქვეყანაში, რომ სხვა საშუალებები არ არის. გეგმები არის თქვენი საომალო, უკავშირდება თუ არა საქართველოს ახსენეთ, რომ აი ხელოვნური ინტელექტის შემოტანა და განვითარება გინდა ჩვენს ქვეყანაში. კიდევ ვიცი რომ ერთ ახალ პროექტზე მუშაობთ და კომპანიაზე. ნამდვილად დავიწყეთ მეორე პროექტი, მეორე კომპანია, რომელსაც ქვია Genesis AI. პირველ კომპანიაში 25 კაცი ყავს, მეორე კომპანიაში 15 კაცი ადამიანი ყავს. Genesis AI რა არის? ეს არის ასე ვთქვათ, ქსელი ხელოვნური ინტელექტების. ჩვენი მიზანი არის, რომ ყველა ხელოვნური ინტელექტი, რაც კი არსებობს სოფლიოში, დავაკავშიროთ ერთმანეთს, რომ ამ ხელოვნურმა ინტელექტებმა ერთმანეთთან ივაჭრონ სერვისებით, დატა გაცვალონ, ისწავლონ ერთმანეთისგან, რადგან ჩაუყაროთ საძირკველი პოტენციურად ზოგადი ხელოვნური ინტელექტის შექმნაში, რაც შეიძლება იყოს სოფლიოში ყველაზე ღირებული
ტექნოლოგია რაც კი კაცობრიობას უნახია. კი ბატონო. წარმატებები. იმედია რომ ეს მიზნები, რომელიც დასახული გაქვთ, იქნება მიღწეული უახლოეს მომავალში. დიდი მადლობა არჩილ ჭეიშვილი იყო ჩვენი სტუმარი. წარმატებები მას. საქმის კურსი უნდა დავასრულოთ 15 საათზე 22 საათზე 45 წუთზე შევხვდებით ერთმანეთს დროებით. ნახვამდის.